ახალციხის ციხის დირექტორის თანამდებობისათვის მერიაში კადრს დრომდე არჩევენ. ქალაქის მერის განმარტებით აღნიშნულ პოსტს ღირსეული ადამიანი დაიკავებს. გიორგი კოპაძის თქმით, ციხის დირექტორს უამრავ უცხოელ სტუმართან და ადგილობრივთან შეხვედრა უწევს. ამიტომ ეს ადამიანი ბევრი ღირსების მატარებელი უნდა იყოს. ასეთი კადრის შერჩევა კი რთულია, აღნიშნავს ქალაქის მერი. ჩვენ უკვე გამოთავისუფლეთ 21 რიცხვში. დაიწერა ბრძანება მისი განცხადება დავაკმაყოფილეთ. და იგი წავიდა და მე მივესალმები, რომ ასე მშვიდობიანად დატოვა ეს ჭყალებში მისი პოსტი და ჩვენ შევესთებით, რომ ამ პოსტზე დაინიშნოს ის ადამიანი, რომელიც ღირსეულად გაართმევს ამ მოვალეობას თავს. ციხის უკვე ყოფილმა დირექტორმა თანამდებობიდან გათავისუფლების მიზნით მერიას განცხადებით 21 სექტემბერს მიმართა. მეცხრეახი გუჯაბიჭაშვილს ვერცერთ ნომერზე დაუკავშირდა, თუმცა რამდენიმე თვის წინ იგი ექოსთან სატელეფონო საუბრისას აცხადებდა, რომ თანამდებობიდან გადადგომა მისთვის პრობლემას არ წარმოადგენდა. როგორც ჩათვლიან ხელისუფლების წევრები, რა თქმა უნდა, ზუსტად იმედა დაიმორჩილებს. მე და უფლის შემოკარგულა. უკეთესი რამდენი კიდე არის და უკეთესი უკეთესი წარმოწავის სავსე ჯავახი, წარმოწავენ სავისითო ბარას ჩვენ ახალციხის ციხეს. იგი მისი მომავლის მოსალმები, პრობლემა არ არის. არანაირი პრობლემას დაჟინდა შეცდომის წამებში. ამ დროისათვის ციხის დირექტორის მოვალეობას ილია სიდამონიძე ასრულებს. მისი მმართველობის ორთვიანი პერიოდის დროს ციხის შემოსავალი 25000 ლარით გაიზარდა. ილია სიდამონიძის განმარტებით გაზრდილი შემოსავალი ხარჯების დაზოგვამ გამოიწვია. გადა ამისა, დირექტორის მოვალეობის შემსრულებელმა კომპლექსის ზედანაწილი მსურველებისათვის ხელმისაწვდომი არა 6 საათამდე, არამედ გვიან საღამოდე გახადა. შესაბამისად შემოსავალი გაიზარდა. ილია სიდამონიძე ფიქრობს, რომ ახალი ხელმძღვანელის დანიშნვის შემდეგ მუშაობას ციხეზე ისევ ძველ თანამდებობაზე გააგრძელებს. ერთ-ერთი თანამდებობაა ჩემი აქ მატერიალური ტექნიკური სამსახურის მართვის უფროსი ვარ და იმიტომ ვასრულებდა. რას მოისაზრებენ მე ხელმძღვანელობა, ეს მეორე საკითხია. დამწოვებენ ამ ჩემ სამსახურში, იმაზე ელაპარაკი დირექტორ მოვალეობაზე არა, მიმუშავებ. თუ მეწყვიანო დავუშვათ სხვა ვიღაცა კანდიდატურა და უფრო უკეთესია, ამაზეც პრობლემა არ მაქვს. ახალციხის ციხეზე მომავალში შესაძლოა საკადრო ცვლილებები განხორციელდეს. ქალაქის მერმა მეცხრეახთან საუბრისას აღნიშნა, რომ აქ შტატები ხელოვნურად არის გაზრდილი. გიორგი კოპაძის თქმით, პირველ რიგში იმ თანამშრომელთა დარჩენის საკითხი განიხილება, ვისაც სახელშეკრულებო ვადები ამოეწურათ. თუმცა მერის მტკიცებით გათავისუფლება საჭირო სპეციალისტებს არ ემუქრებათ. ძალიან ბევრი იქ შტატები არის ხელოვნურად შექმნილი, ვიღაცებზე მორგებული და ეს არ იქნება სწორი, რომ ჩვენ ესე გავაგრძელებთ ეს მუშაობა. ჩვენ ერთ რაღაცას თავს პირდებით ამ ადამიანებს, ყველას ვინც იქ მუშაობენ, რომლებიც აქ არ ამაქვს მელაპარაკი მეზობებზე, გამწვანების სპეციალისტებზე, გიდებზე, რომლებიც ამ ციხეს ნამდვილად ჭირდება და შეიძლება მეტიც იყოს უფრო საჭირო. იმ აქ ლაპარაკი იმ ხელოვნურად შექმნილ თანამდებობებზე, რომლებიც არ ჭირდება ციხეს. მინდა რომ ეს ობიექტი ახალციხელებისათვის და აქ ჩამოსული სტუმრებისათვის დასასვენებელი ადგილი გახდეს, აღნიშნა ახალციხის მერმა. მისივე თქმით, წინა საარჩევნო დაპირებას, ადგილობრივებისათვის ციხეში შესვლის, საფასურის გაიეფებას მომავალი წლის ბიუჯეტში გაითვალისწინებენ. რაც შეეხება კომპლექსის ახალ ხელმძღვანელს, როდის წარუდგენს მერი ამას ახალციხის ციხის თანამშრომლებს, ამას გიორგი კოპაძე ვერ აკონკრეტებს.